BMG კიდევ გამარჯობა ყველას, ვიდრე კრისტიან ლაგარდის და მის შეფასებებზე საქართველოს ეკონომიკასთან დაკავშირებით შესაბამის რესპონდენტებს მოვიწვევთ ქალების ნარატივის ეთერში კიდევ ერთი თემა, რომელიც გასულ კვირაში იყო მედიაში მსჯელობის საგანი და ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში უსამართლოდ დარჩა ყურადღების მიღმა. საქართველოს უზენაესი სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარე ნინო გვენეტაძე თანამდებობიდან გადადგომამდე მუშაობის ბოლო თვეს ივლისში 2.5-ჯერ მეტი დანამატი აიღო, ვიდრე მიმდინარე წლის სხვა თვეებში, სხვა შორის ინტერპრეს ნიუსის მიერ უზენაესი სასამართლოდან გამოთხოვილი ამ ინფორმაციის მიხედვით გვენეტაძეს 2018 წლის იანვრიდან ივნისის ჩათვლით მხოლოდ დანამატების სახით მიღებული აქვს ყოველთვიურად 4.218 ლარი, ივლისში კი 11.218. გვენეტაძეს, რომელმაც სასამართლოს თავმჯდომარის თანამდებობის დატოვების შესახებ ოფიციალურად 2 აგვისტოს განაცხადა, დანამატი ასევე აღებული აქვს აგვისტოში, რაც ამ შემთხვევაში 2036 ლარს შეადგენს. ჯამურად მიმდინარე წლის იანვრიდან აგვისტოს პერიოდში ნინო გვენეტაძის მიერ დანამატის სახით მიღებულმა შემოსავალმა 38.568 ლარი შეადგინა. აი ეს შეეხება თანამდებობრივ სარგოს. გვენეტაძე ყოველთვიურად ასევე იღებდა 7.000 ლარს, რაც პერიოდში ჯამურად 52.191 ლარს შეადგენდა. საქართველოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილეებისა და მოსამართლეების თანამდებობრივი სარგოს განაკვეთები სრულად არის განსაზღვრული კანონმდებლობით, კერძოდ განსაზღვრულია ყოველთვიური დანამატი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარისთვის თვეში 4.000 ლარის ოდენობით, ასე რომ ეს არის ის რეალობა, როგორც გითხარით, ნინო გვენეტაძემ თანამდებობა 2 აგვისტოს ოფიციალურად ჯანმრთელობის მდგომარეობის მიზეზით დატოვა, თუმცა ძალიან ბევრი კითხვებიც გაჩნდა, მაგრამ მე მაქვს მთავარი კითხვა და გეტყვით. ჩემი აზრით, იცით რა არის აქ მთავარი? მე გეტყვით ცალსახად ჩემს მოსაზრებას, როგორც ამ პროექტის ავტორის და ერთ-ერთი წამყვანისა. საჯარო სექტორში ცალსახად უნდა იყოს მაღალი და ღირსეული ხელფასები. ეს თემა არ ექვემდებარება ბევრ კითხვას, სხვანაირად ისინი უბრალოდ, საჯარო სექტორი ვერ გაუწევენ კონკურენციას კერძო სექტორს და ვერც შესაბამის კადრებს შეინარჩუნებენ. უნდა გქონდეთ თუ არა მოსამართლეებს იმაზე მეტი ანაზღაურება, ვიდრე აქვთ დღეს. ჩემი პოზიცია ცალსახად უნდა გქონდეთ და მეტიც. მოსამართლეთა კორპუსმა სერიოზულად უნდა იმუშაოს შესაბამისი მოკითხვის, ანალიზის თუ კვლევის გაკეთების შემდეგ, როგორ უნდა დაჩქარდეს რეფორმა სისტემაში, რომელიც არა მხოლოდ ინსტიტუციურად გამართავს ძალზედ გადატვირთულ პროცესებს სასამართლოში, არამედ საბოლოოდ გამჭვირვალეს გახდის ყველა და ნებისმიერ გადაწყვეტილებას. არავის აწუხებს ილუზია, რომ მოსამართლეს ნებისმიერ გადაწყვეტილებას არ ეყოლება უკმაყოფილო მხარე. ეს მაშინ თემიდას პრინციპის სრული დარღვევა და დისონანსი იქნებოდა, მაგრამ ის, რომ სასამართლო სისტემაში არიან უნარიანი და თავდადებული ადამიანები, ვისაც ძალუძს ეს სისტემა თვისებრივად ახალ დონეზე აიყვანოს და მოხსნას კითხვების უმრავლესობა თემაზე, ესეც ცალსახაა. მე მსურს ამ პროცესში გადაწყვეტილების მიმღებთა ხმა ისმოდეს, მით უმეტეს კრიტიკის ფონზე, როცა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები და ინვესტორები სულ უფრო მეტად და ღიად წუხან სასამართლოს რეფორმაზე და მისი რეფორმირების შემდგომ ეტაპებზე. კიდევ ერთი ამბავი, რომელიც იყო გასულ კვირაში, ეს არის ქუთაისში პარლამენტის შენობა პროფილს იცვლის და პარლამენტარები თბილისის ისტორიულ შენობას უბრუნდებიან. ის შენობა კი, რომელიც საქართველოს პარლამენტისთვის აშენდა, შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაეცემა. ამის შესახებ ჟურნალისტებს პარლამენტის პირველმა ვიცე-სპიკერმა თამარ ჩუგოშვილმა განუცხადა. ქალბატონი ჩუგოშვილის განცხადებით აღნიშნულ შენობაში შინაგან საქმეთა სამინისტრო საპოლიციო ერთგვარად ჰაბის განთავსებას გეგმავს.
მივიღეთ გადაწყვეტილება პარლამენტის ადგილმდებარეობად განისაზღვროს თბილისი. რაც შეეხება ქუთაისის შენობას, ამას ექნება თავისი მნიშვნელოვანი დატვირთვა. ამაზე განცხადებას მოგვიანებით შინაგან საქმეთა სამინისტრო გააკეთებს, რომელიც აპირებს ერთგვარი საპოლიციო ჰაბისთვის გამოიყენოს. უფუნქციოდ შენობა არ დარჩება. ქუთაისი მდებარე პარლამენტის შენობის შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის გადაცემის შესახებ უწყება აღნიშნულ შენობაში პოლიციის რეგიონალური ცენტრის განთავსებას რომ გეგმავს შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთმა მაღალჩინოსანმა, უпростоრად კი მინისტრის მოადგილე ნინო ჯავახაძემას დაადასტურა. საპატრულო პოლიციის მომსახურების ერთიანი ცენტრი დღეს მხოლოდ თბილისში არსებობს და ერთი ფანჯრის პრინციპით მოსახლეობას დაახლოებით 50 საპოლიციო სერვისს აწვდის. შესაბამისად, ჩვენ გეგმავთ, რომ იგივე მოდელი დავნერგოთ რეგიონებში. მეორე ასეთი ცენტრი თბილისის შემდეგ უკვე ქუთაისში იქნება. აკადემიაში სწავლა ხელმისაწვდომი გახდება არა მარტო თბილისის, არამედ ქუთაისის და მთელი დასავლეთ საქართველოს მოსახლეობისათვის. ჩვენი გეგმა, რომ ეტაპობრივად გავზარდოთ ყველა ჩვენი პოლიციელის კვალიფიკაცია. აი სწორედ ამ მიზნით გაუქმდა შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიაში უმაღლესი განათლების კომპონენტი და ის უკვე მთლიანად პროფესიულ განათლებაზეა ორიენტირებული, ანუ ეტაპობრივად მოხდება ყველა პოლიციელის მომზადება და გადამზადება. შინაგან საქმეთა სამინისტრომ პოლიციის რეგიონალურ ცენტრში დასაქმებულ პერსონალზეც გააკეთა აქცენტი და მე მინდა რომ კიდევ ერთი კომენტარი მოვისმინოთ ნინო ჯავახაძის, რომელიც ჩემი აზრით განსაკუთრებით ქუთათურებისთვის იქნება მნიშვნელოვანი. არ მოხდება თბილისში მყოფი დანაყოფების გადაყვანა ქუთაისში. შესაბამისად, პერსონალის მოზიდვა უკვე ადგილობრივი მოსახლეობიდან იქნება შესაძლებელი და ეს ადგილობრივი მოსახლეობისათვის დასაქმების დამატებითი შესაძლებლობა გახდება. ხო. მოკლედ ნახოთ რა მოხდება. მე ორთავე რესპონდენტთან მიუხედავად იმისა, რომ ქალბატონი თამარჩუგოშვილი სულ ახლახან სტუმრობდა ქალების ნარატივს ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. დიდი სიამოვნებით აი ამ მიმდინარე თემებზე გავისაუბრებდი. გამიხარდება თუ დუმილს და არღვევს ქალბატონი ნინო გვენეტაძეც, მაგრამ მანამდე სხვა და არანაკლებ ინტერესით ველოდები IMF-ის ხელმძღვანელის ნათქვამზე გამოხმაურებებსაც და დაპირებული შესრულებასაც გუშინაც თქვი და დღესაც გავიმეორებ, რომ ძალიან საინტერესო გზავნილები იყო კრისტიან ლაგარდისგან ვაშინგტონში გამართული შეხვედრისას. მესამედაც მოიწევს ამ თემაზე დაბრუნება, როგორც ხვდები და დღეისთვის რა ამბებს შემოგმატებს BMG, ამას უკვე ნინი ლონგურაშვილი გვეტყვის. ის არის დღეს თანაძამყვანი სტატუსით ქალების ნარატივში და მე მას მივესალმები. დილამშვიდობის ნინი. დილამშვიდობისა გიორგი. ისევ თამარჩუგოშვილი, რომელმაც საქართველოს საკრებულოს წევრ ქალთა ფორუმის ყოველწლიურ კონფერენციაზე გადაწყვეტილების მიმღებ ორგანოებში, პოლიტიკურ პროცესში და განსაკუთრებით თვითმმართველ ორგანოებში მეტი ქალის ჩართულობის საჭიროებაზე ისაუბრა. გენდერული თანასწორობის საბჭოს თავმჯდომარის თქმით, ქალთა მეტი წარმომადგენლობა ადგილობრივ თვითმმართველობაში თუ ცენტრალურ ხელისუფლებაში საჭიროა იმისთვის, რომ ძალიან ბევრი პრობლემა და ბევრი საკითხი ქალებმა უკეთ იციან. პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილის განცხადებით, ახლო მომავალში პარლამენტი დაუბრუნდება იმ კანონპროექტზე მუშაობას, რომელიც არჩევნებში მონაწილეობის მსურველ ყველა პოლიტიკურ ძალას ავალდებულებს, რომ მინიმუმ 1/3 წარმომადგენლებისა იყვნენ ქალები. საქართველოს ენერგობაზრისა და ენერგეტიკული ვაჭრობის რეგიონული ჰაბი უნდა გახდეს, განაცხადა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ახლად დანიშნულმა მოადგილემ. ნათია თურნავა მონაწილეობა ენერგეტიკის დარგში არსებული კანონმდებლობის რევიზიისა და ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე საკანონმდებლო ჰარმონიზაციის საკითხებზე მსჯელობაში მიიღო მონაწილეობა, რომელიც ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით ჩატარდა. თბილისში საკვებისა და ტანსაცმლის გაზიარების ჯიხურები დაითქმება. BMG-სთან საუბარში პროექტის ავტორი კუკური ბარამიძე ამბობს, რომ ჯიხური უკვე მზადაა და ის თბილისში 2 კვირაში გამოჩნდება. ახლა იდეის ავტორები ისეთი მარკეტების მეპატრონეებს ეძებენ, რომლებიც კონსტრუქციის დადგმის უფლებას მისცემენ. რაც შეეხება თავად ჯიხურებს, მათში მაცივარი და კარადა განთავსდება დამზადებისათვის ფინანსები ხალხმა შემოწირულობის სახით გაიღო და სულ ერთი ჯიხურის ღირებულება 2000 ლარს შეადგენს. იდეის ავტორის განცხადებით, ისინი დედაქალაქში წაიჭამეს სახელწოდებითი ფუნქციონირებენ. მომღერალი რიანა ბარბადოსის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი გახდა. მისი პასუხისმგებლობის სფეროში განათლების, ტურიზმისა და ინვესტიციების საკითხები შევა. ამის შესახებ ბარბადოსის მთავრობის პრეს-სამსახური იუწყება. მისივე თქმით, მომღერალმა საზღვარგარეთ ქვეყნის პოპულარიზაციაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა და თანამდებობაზე დანიშვნას მომღერალიც გამოეხმაურა. მან განაცხადა, რომ პრემიერ-მინისტრ მოტლისთან და მის გუნდთან მუშაობას მოუთმენლად ელოდება და ამ თანამდებობაზე დანიშვნით ის ამაყობს.
სიმაღლე კი ადამიანის სილამაზის ერთ-ერთი განმსაზღვრელი ფაქტორია, მაგრამ ის შეიძლება ხანდახან პრობლემატურიც აღმოჩნდეს. ქალის სხეულს თათანადო სიმაღლე ერთის მხრივ სილამაზეს ანიჭებს, განსაკუთრებით მათ, ვინც სპორტულ და მოდელის პროფესიაშია ჩართული. მეორეს მხრივ კი ჯანმრთელობის დიდ პრობლემებთანაცაა დაკავშირებული. და მაინც გთავაზობთ იმ ქალების ხუთეულს, რომელთაც მსოფლიოს თავის სწორედ თავიანთი ზღვარგადასული სიმაღლით დაამახსოვრეს. ზენგ ჯინლიანი მსოფლიოში ყველაზე მაღალი ქალი, რომლის სიმაღლე 258,3 სანტიმეტრი იყო. ის 1964 წლის 26 ივნისს ჩინეთში დაიბადა და სიმაღლისგან შექმნილი ჯანმრთელობის პრობლემების გამო 17 წლის ასაკში გარდაიცვალა. ანა ჰეინინ ბეიტსი, კანადელი გოგო, რომლის სიმაღლეც 2 მეტრი და 41 სანტიმეტრი იყო. ის ცირკთან ერთად მსოფლიოს გარშემო მოგზაურობდა. ჯენ ბამფორდი, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ქალი მსოფლიოში, რომლის სიმაღლე წინა მორბედის მსგავსად 2 მეტრი და 41 სანტიმეტრი იყო. ჯერ კიდევ 11 წლის ასაკში შეამჩნიეს მშობლებმა, რომ ჯენი თავის ასაკთან შედარებით განსხვავებულად მაღალი იყო. სამწუხაროდ ისტორიას მისი სურათები არ შემორჩა. იაო დეფენი, ჩინელი წარმოშობის ქალბატონი, რომლის სიმაღლე 233,7 სანტიმეტრი იყო, ხოლო მისი წონა 144 კილოგრამი. მსოფლიო გინესის რეკორდებში 2010 წლის იანვარში აღიარეს, როგორც ყველაზე მაღალი ჯერ კიდევ ცოცხალი ქალი, თუმცა 2013 წელს იაო გარდაიცვალა. და ბოლოს, სენდი ალენი, პროფესიით მსახიობი, რომელიც საცირკო წარმოდგენებში აქტიურად იღებდა მონაწილეობას. მისი სიმაღლე 2 მეტრი და 31 სანტიმეტრი იყო. აი ესეთი მაღალი, უხვი, დაბალი ბანოვანი ყავს BMG-ში, ეს არაჩვეულებრივ ამბებს ამზადებენ. მადლობა ნინო უნგურაშვილს და სალომე ჭიპაშვილს არაჩვეულებრივი ნარატივისთვის. თბილისში 5-6 ოქტომბერს გლობალური ბიზნესისა და ინვესტირების ფორუმის ფარგლებში, ჩემო ბატონო, გეცნობთ ალბათ, იმიტომ რომ ბოლო პერიოდია ძალიან ბევრი ვიდეო ვერსია შემოგთავაზეთ ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ მე ამ თემაზე საუბარს მხოლოდ ვიწყებ პირადად მე. მოკლედ ამ ფორუმის ფარგლებში თავს ტოპ მენეჯერები, მეწარმეები, მრავალი წარმატებული ორგანიზაციის დამფუძნებელი და პოტენციური ინვესტორები მოიყრიან. ამ ფორუმის მთავარი მიზანი საქართველოს პოტენციალის და საინვესტიციო შესაძლებლობების წარდგენა, საქმიანი ადამიანების წრის გაფართოება, საერთაშორისო კონტაქტების დამყარება და გამოცდილების გაზიარება. სტუმრები, რომლებიც ამ ფორუმზე იქნებიან წარმოდგენილნი, ძირითადად საქართველოში პირველად ჩამოდიან, თუმცა არიან ისინიც, რომლებიც ჯერ კიდევ შარშან ეწვიან საქართველოს ამ ფორუმის ფარგლებში, მაგრამ ეს კიდევ ერთი შესაძლებლობაა ჩვენი ქვეყნისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევაც. ეკატერინე მაისურაძე, საქმიან ქალთა გაერთიანების პრეზიდენტია, დღევანდელი ქალების ნარატივის სტუმარი. ეკატერინე, დილამშვიდობის, გამარჯობა. მოგესალმებით. მე დილიდან მოყოლებული მერევა უკვე სათვალავი და ვიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით, მესალმები ჩვენ ტელემაყურებელს. ეკა 5-დან 6 ოქტომბრამდე ჩემთვის პირადად არაფერი არ ხდება გასაკვირი, მაგრამ რა გამიკვირდა ამაზე შემდგომ კითხვებში. შარშანდელმა ფორუმმა მახსოვს რომლის მოდერატორიც ვიყავი, პირდაპირ გამიჩინა ყოველგვარი სურვილის გარეშე მე თქვა რომ ეს იმგვარად ჩატარდა რომ გაისად ის აუცილებლად ჩატარდებოდა. როგორ მიიღო თქვენმა გაერთიანებამ გადაწყვეტილება საიმისოდ ან რა მიგაღებინათ რომ ფაქტიურად ფორუმი უკვე ყოველწლიურ რეჟიმში ტარდება? შარშანდელმა ფორუმმა საკმაოდ წარმატებით ჩაიარა, ესწრებოდით და ნახეთ კიდევაც რამდენი საპატიო სტუმრები გვყავდნენ დელეგატები და სწორედ შარშანდელმა ფორუმმა ჩაუყარა საფუძველი იმას, რომ წელს ასე თამამად მოგვეწვია ასეთი დონის სტუმრები, როგორებიც არიან შეიხა ჰესა, რომელიც გახლავთ ქუვეითის პრინცესა და ყველამ კარგად ვიცით, რომ ქალბატონი ასე მარტივად არ თანხმდება დასრებას ფორუმებზე, მაგრამ მან ძალიან დიდი სურვილი გამოთქვა, რომ ჩამოსულიყო და გსტუმრობდა. თუმცა მე მასთან პირადი ურთიერთობაც მაკავშირებს. ასევე ნიგერიის სამეფო ოჯახის წარმომადგენელი, ნიგერიის დედოფალი, მასთანაც ასევე პირადი ურთიერთობა მაქვს და ისიც ძალიან მარტივად დაგვთანხმდა
8 თვით ადრე დაგვთანხმდა, რომ ფორუმზე ჩამოვიდოდა და დაესწრებოდა. ამ ორი მონარქის ჩამოსვლას ცალსახად ადასტურებთ 4 ოქტომბერს. გადასტურებთ. ანუ კუვეიტის პრინცესა და ნიგერიის დედოფალი იქნება 4 ოქტომბერს. საქართველოს 3 ოქტომბერს ჩამობრუნდებიან და 8 ოქტომბერს გავაცილებთ. ეკა. უბრალოდ კიდევ ვინ იქნებიან სტუმრები, თორე გასაგებია უკვე დონე რა ჩამოყვება ამ ადამიანებს. კი ბატონო, ეს ადამიანები ჩამოდიან თავიანთ დელეგაციასთან ერთად. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ მთავრობას მხარდაჭერისთვის, იმიტომ რომ მთავრობის მხარდაჭერის გარეშე ისინი მენდნენ და მათმა პროტოკოლმა თქვა კიდევაც, რომ ჩვენო ხელმძღვანელობამ გითხრა, რომ ეკა გვხდება იქ და საკმარისია, ვიცით, ყველაფერი კარგად იქნებაო, მაგრამ ჩვენ ახლა მარტო ჩვენ თავზე ამას ნამდვილად ვერ ავიღებდით და მადლობა მინდა. ნიშნავს თუ არა ეს თქვენი მადლობა, რომ მთავრობასთან უკვე ჩაინიშნა მათ შორის ინდივიდუალური შეხვედრები და ასევე დადასტურებულია მათი მონაწილეობა ფორუმში. რა თქმა უნდა, მთავრობა ჩართულია, ბატონი პრემიერი გახსნის ჩვენს ფორუმს, ეს ჩვენთვის ძალიან ისეთი სამაყოა და მადლობა ჩვენ მთავრობას იმისთვის, რომ მათ წინაშე მე მიდგას ჩემი მთავრობა გვერდით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობა ჩვენ ბიზნეს ომბუდსმენს, რომელიც მუდმივ კავშირზეა ჩვენთან და ხალხს გვიწყობს შეძლების დაგვარად და ტურიზმის ადმინისტრაციაც, რომელიც ასევე მასპინძლობს ჩვენს საპატიო სტუმრებს. კერძო სექტორს გარდა ადამიანებისა, რომლებიც იქნებიან თანხლები პირები, თუნდაც თქვენს მიერ დასახელებული ორი მონარქისა, გულისხმობ კუვეიტის პრინცესას და ნიგერიის დედოფალს, ასევე ნიგერიის სამეფო ოჯახის წარმომადგენელს. კერძო სექტორი რამდენად არის დაინტერესებული და ან უკვე წარმოდგენილი ეკა, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ინვესტორი ჩამოდის და მათი ჩამოსვლა ამ ფორუმზე არის ინტერესი საქართველოს ეკონომიკისადმი და საინვესტიციო შესაძლებლობებისადმი. კი ბატონო, ჩვენს ფორუმზე დაგეგმილია რამოდენიმე მემორანდუმის გაფორმება, რაც ხელს შეუწყობს იმას, მომავალში ეს ადამიანები ჩამოვლენ და აქ ინვესტირებას განხორციელებენ. ამაზე ჩვენ უკვე ასაუბრები ვართ, შეთანხმებულები ვართ. როგორც იცით, ერთი წელიც არ არის ჯერ და გასული, მე დავაარსე საქართველოსა და აზია-აფრიკის სავაჭრო სამრეწველო პალატა. და აზიის ამ პალატის ფარგლებში ჩვენ უკვე წარმომადგენლობა გავხსენით ნიგერიაში და უკვე 3 კომპანიის ქართული ღვინო გაგზავნილია ტესტირებაზე. ახლა უკვე მიდის მზადება იმ დოკუმენტაციისო რეგისტრაცია. ანუ რეპ-ოფისის წარმომადგენლობა ქალთა გაერთიანების უკვე ოფიციალურად მუშაობს, ჩვეულებრივ. კი, არა მარტო ქალთა გაერთიანების, ჩვენ სავაჭრო სამრეწველო პალატაც ამიტომ გავაკეთეთ, რომ მამაკაცების ბიზნესში აუცილებელია რომ იყვნენ მამაკაცები, იმიტომ რომ ძირითადად ახლა ქალებსაც აქვთ ღვინის კომპანიები, მაგრამ უფრო მეტად აქტიურად მამაკაცები არიან ჩართულები. თუმცა ღვინო მე რამდენადაც მახსოვს ჩვენი საუბრებიდან გამომდინარე არ არის ერთადერთი პროდუქტი, რომელიც სავაჭრო პალატის ფარგლებში რა თქმა უნდა რომ აინტერესებთ. არა, რა თქმა უნდა რომ არა, არის სხვადასხვა პროდუქციაზე საუბარი. მე ვიყავი კლინიცაში, იქ შევხვდი უგანდის მინისტრს და იმათგანაც გვაქვს მოწვევა სიამოვნებით გაიტანენ ქართულ პროდუქციას უგანდის ბაზარზე და ასევე შემოგთავაზეს იმპორტი ჩვენ ქვეყანაში, მაგალითად რო ავიღოთ ახლა როშე, ყველამ ვიცით, კაკაო უკრაინაში შედის უგანდიდან. ჩვენ შეგვიძლია ბიზნესებს დავეხმაროთ თავიანთი, როგორც ექსპორტში, ასევე იმპორტში. თავიანთი საქმე. ეკა, გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ პირადი და საქმიანი ურთიერთობებიც გაკავშირებთ ყველა სტუმართან, რომელიც ოქტომბრის დასაწყისში ჩამოდის. შეგიძლიათ თუ არა დაანონსოთ, რა თემები აინტერესებთ მათ ყველაზე მეტად, სფეროები და მიმართულებები, რომელიც თქვენთვის უკვე პრიორიტეტული ხდება შეთავაზების კუთხით ქართველი მეწარმეებისადმი, სქესის მიუხედავად, ცხადია, სავაჭრო პალატის ფარგლებში თუ თქვენი გაერთიანების ფარგლებში. იცით რა ეს გიორგი, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ჩამოდიან, მე თვითონ მათგანთან მქონდა საქმიანი შეხვედრა, თავისუფლად შემიძლია ვთქვა და მათ ჯერ აინტერესებთ თვითონ ჩამოვიდნენ, ახლა ქვეყანა რამდენად სტაბილური, ახლა მე რო ვეთქვი სხვა, მაგრამ იქ მთავრობის მხარდაჭერა როცა არის და მთავრობის უმაღლესი პირები რო გამოვლენ და
და ელაპარაკებენ ის აბსოლუტურად კიდევ სხვა არის, ხო? თანხის ჩადება და ინვესტირება ასეთი მარტივი თემა არ არის. ამას უნდა დარწმუნება და რაღაც დონეზე ეს ადამიანები დავარწმუნე. იმ დონემდე რამდენად დონეზეც ისინი ჩამოდიან. და მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ასევე ჩამოდის ძალიან საინტერესო ადამიანი, დეიან სტენცერი, რომელიც გახლავთ სლოვენიის და ყაზახეთის ბიზნეს კლუბის პრეზიდენტი, საკმაოდ გამოცდილი ადამიანია ბიზნესში და ჩვენ ვიქნებით მათი წარმომადგენლები საქართველოში. ესეც გადაწყვეტილია. გადაწყვეტილია და მემორანდუმი გაფორმდება ზუსტად ფორუმის დღეს. და ბოლო კითხვა მაქვს ესეთი, ბოლო კითხვა დღეს, თორე უკვე დავანონსე მთელი კასკადი ინფორმაციებისა და ჩვენი ჩართულობა ამ თემაში 5-6 ოქტომბერთან დაკავშირებით ამ ორი დღის განმავლობაში გარდა სხვადასხვა პანელური მუშაობისა, ჯგუფების დაახლოებით და ძალიან მოკლედ ეკა თუ შეიძლება რა პროგრამით ხვდებით მონაწილეებს, რომლებიც ძალიან ჭარბად ჩამოდიან იმ პერიოდში საქართველოში. ანუ 5 ოქტომბერი მთლიანად ოქტომბერი არის მთლიანად ფორუმი, იქნება მთელი დღე 6 ოქტომბერი იქნება B2B შეხვედრები და შემდეგ უკვე გალასაღამო, ეს გალასაღამოც იქნება რესტორან ქართულ სახლში. ჩვენ გვინდა რომ საშუალება მიეცეთ როგორც ჩვენ სტუმრებს, ასევე დამხოთრე ადგილობრივ ბიზნესებს, უფრო არაფორმალურ გარემოში კონდეთ ურთიერთობა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. შეძლებთ თუ არა და ექნება თუ არა მათ დრო და საშუალება რომ საქართველოს მოინახულონ უახლოეს ადგილებში, ანუ ამისთვის რჩება დრო. ერთი დღე გრჩება რომ წავიყვანოთ კახეთში, რესტორან გვირაბში. თუნდაც რთველზე. რთველი უკვე მე მგონი ცოტა მილევადი იქნება მაგ დროს, და თან ღვინო. ხო, ხო, ეხა ნიგერის დედოფალს კი ბატონო, მაგრამ ქუვეითის პრინცესას ღვინოს ვერ შევთავაზებთ. ეს პროტოკოლით გავლილია უკვე. კი ბატონო. კარგი, ყველაფერთან დაკავშირებით მეტ დეტალზე ეკასთან გავაგზავნებთ მომავალში საუბარს. დიდი მადლობა ამ საინტერესო ინფორმაციისთვის. სულ მალე ამ საუბრის ვიდეო ვერსიას ნახავთ BMG-ზე და ასევე ძალიან ბევრი ინფორმაციას, რაც ეკატერინე მაისურაძემ, საქმიან ქალთა გაერთიანების პრეზიდენტმა მოგვაწოდა. კიდევ ერთხელ შეგახსენეთ, რომ 5-6 ოქტომბერს თბილისში ძალიან მნიშვნელოვანი საინვესტიციო ფორუმი იმართება. BMG მუდმივად მოგაწყვეტ ამასთან დაკავშირებით ინფორმაციებს და მე იმედი მაქვს, რომ ქართული ბიზნესი არ გაუშვებს ამ უნიკალურ შანსხელიდან, არა მხოლოდ შეხვდეს მონარქებს, არამედ ისაუბროს და ეკონტაქტოს იმ პოტენციურ ინვესტორებს, რომლებიც ზუსტად ამ მიზნით ჩამოდიან ორიოდე დღით საქართველოში. მადლობა, ეს ქალების ნარატივი იყო, მე გიორგი ისაკაძე ვარ და ხვალ დილ-დილას 800 რომ 5 უკლია სისხლდილას კვლავ გაგაღვიძებთ თან საქმიანად დილიდან ტელეპიროლზე დროებით.